სახურავს ხო ვაკეთებ ტრაპეციის ფორმისას რა. რა არის? აუ, კაი, მაგრამ შემეშინდა. აუ, ძალიან შემეშინდა. მოკლედ, წინაზე ისე გამოვიდა, რომ ძალიან ძველი სახლი ვიყიდე და მე მაგის გადაკეთება დავიწყე და აღმოჩნდა, რომ იმაზე რთული არის გადაკეთების პროცესი, ვიდრე წარმომედგინა. მაგალითად, ახლა სახურავი გვეცემა თავზე რა. ეს ვინც ჩემ ვიდეოებს უყურებს, მაგათ ყველა მიცის, მაგრამ თუ ეს პირველი ვიდეოა, რომელსაც უყურებ და ალბათ ფიქრობ, რომ რა საშინელებას აკეთებს ეს გოგო, სხვა ეპიზოდებსაც უყურე. და ვინც წინა ეპიზოდი ნახა და ახლა გადმოხვედით, დღეს ამას უნდა მივხედოთ, რაც წინა ეპიზოდში გავუფუჭოთ, მაგას უნდა მივხედოთ, იმიტომ რომ დედაჩემი მომკლავს. დედაჩემმა გუშინ ეს რო ნახა, ანუ არ ვიცი. რა გაგიკეთებია ცხოვრებაში, რასაც გიფიქრია, რომ აი დედაჩემი მომკლავსო. მე თითქმის არაფერი, იმიტომ რომ დედაჩემი თითქმის არაფერზე არ ბრაზდება, მაგრამ ეს რო ნახა, აი უბრალოდ ხმა ვერ ამოიღო რა. მაგრამ არა უშავს, მოდულსმა მომწერა და მითხრა, რომ სამშენებლო მასალებით ჩვენ დაგეხმარებითო და ახლა ზემოთ ხელოსნები მოდულსის მიერ მოწოდებულ სახურავს ამაგრებენ და იმედია ეს საშინელებაც მალე დასრულდება. ჩემ სახლში ჩამოდის წვიმა, ეს იმის ბრალი არის, რომ ძალიან ცუდი ამინდები დაგვერთ ხო მაშინ, როდესაც სახსახურავი ავხადეთ და მაგალითად ოთახი, სადაც დაბადების დღე გადავიხადე, გამოიყურება ასე, რაც არის საშინელება. მაგრამ არა უშავს, იმიტომ რომ მოდულსი წემოცემენს და კიდევ რაღაცებს მომცემს, რომ ეს ყველაფერი მე აღვადგინო რა. აქვე გაჩვენებთ ჩემს ულამაზეს ახალ შარვალს, რომელიც დეკატლონში ვიყიდე. და ამ სახლისთვის ვინახავდი. დღეს უნდა მივხედოთ ახლა ამას და ამინდიც ხელს რა თქმა უნდა არ შეგვეწყობს, როგორც ყოველთვის. ამ ადგილას თითქმის სუწვიმს და წვიმა კი მოუხდება მე, აი აქ ჩემი მეგობრები და მე რო წავწვევით და Netflix რო ჩავთავთ და კინოჩვენებებს რომ მოვაწყობთ, მაგრამ ჯერჯერობით ძალიან არ მოწყობს წვიმა. სხვათა შორის ახლა დილის 9 საათია, ან დაახლოებით 7 საათზე გავიღვიძე. და ხელოსნები უკვე დაიწყებენ თუნუქის დაკვრას ამ ხის კონსტრუქციაზე, რომელიც ძლივს დასრულდა. სხვათა შორის კონსტრუქციის შეკვრა არც ისე მარტივი იყო, თანაც რაღაცნაირი კონსტრუქცია მოვინდო მე მოკლედ. თან სტანდარტული, თან არასტანდარტული. და ანუ მაგაზე ცოტა ვაწვალე ხელოსნები და სახურავს ხო ვაკეთებ ტრაპეციის ფორმისას რა. რა არის? აუ, კაი, მაგრამ შემეშინდა. აუ, ძალიან შემეშინდა. აუ, რა შტერი ხარ? გადი ჯი. ბნელი ოთახიდან? ვაი, მე მთელი ღამე აგიყავი შეშტერო. დადი, წადი. წადი. აუ, ძაღლი სახში იყო მთელი ღამე. ეს ჯინია თუ ვინ არის? სხვა არის? არც ვიცი ვინ ხარ საერთოდ. დამიწერეთ ჯინია თუ არ არის ეს ჯინი. სო გეუბნებით, ანუ სახლი არ მაქვს, სახურავი არ არის, კარი არ არის, ფანჯარა არ არის. I'm dead, but I'm not dead. დღეს მანამ სანამ ხელოსნები ამ ყველაფერს მიხედავენ, მე და ჩემი მეგობარი ნინი წინა ეპიზოდების ევრიპი დავალაგებთ ავტოფარეხს, სადაც მე და საშა არ შევსულვართ. აუ, ნინი ამბობს, რომ ეს ძაღლი ბნელ ოთახში იყო და ეხლა ვნახავთ ბნელ ოთახში რამდენად დიდი ხანი იყო, ანუ რამდენად ბევრჯერ მოუნდებოდა ტუალეტში. Fine არის, ხო? კი, ალბათ მარიკოს დივანზე ეძინა. კი, ალბათ აი აქ ეძინა. ხო და ამას შეხედეთ, აქ რა ხდება საერთოდ? ეს ისეთ სახლს გავს, აი მიტოვებულ სახლებში რო შედიან და ვიდეოებს რო იღებენ და რაღაცებს რო იგონებენ, რომ აი აქ ცხოვრობდა ეს და ალბათ დაწყევლილი სახლია. ანუ ეგეთ სახლს გავს და მგონია კი არა, ნებისმიერ წამს შეიძლება ეს ჩამოიშალოს მან, რადგან ჩემი სახლი ახლა ძალიან არ მეშინია, მაგრამ თან საშიშია რა. ნებისმიერ წამს შეიძლება და ძალიან მაგარი კადრი იყოს ამ ვლოგში, ამიტომ ბოლომდე უყურეთ და ნახეთ სადმე ვინმეს რამე ჩაეცემა თუ არა. ხუმრობ. ეს ოთახი, რომელიც ყველაზე ცუდად უნდა გამოიყურებოდეს, ყველაზე კარგად გამოიყურება. ალბათ ძველმა ტექნიკებმა გამართლა და ზევიდან მიწა რომ აქვს აყრილი, ალბათ ყველაზე მეტად ეგუნარჩუნებს მდგრადობას, არ ვიცი. მაგრამ ეს ჭერი უეჭველი უნდა ჩამოიყაროს. ცოტა ხანი სანამ გაძლებს იყოს, იმედია ჩემს სუპერ ახალ და შეფუთულავით არ დაეცემა. თუ ამ ვიდეოს უყურებს მარიკო, რომელმაც ეს ავეჯი მაჩუქა, მარიკო, ყველაზე მეტად შენ ნაჩუქა რა ვერძევ დარდობ და ძალიან უუფრთხილდები ნეტა, კიდევ ერთი სახლი მქონოდა, რომ მათ გადამეტანა და ეს ყველაფერი არ ენახათ ამ. ლურჯი თუ სტაფილოსფერი? ლურჯი. თემ ლურჯი ვარ. ეს არის საიდუმლო, რომელიც მარტო ჩვენს მაყურებელს და ნინისაც ოდინება. ანუ თუ მოვა არა პროფესიონალი
მეგობარი რომელიც აქამდე არ დაგხმარებია და მის პროფესიონალიზმში ეჭვმეპარება კი არა. ანუ პირველი დღეები აქ რა. ოჯეისტია. ვაძრად სტაფილოს ვერ ხელთათმანს, მაგრამ თუ მოდის MVP და პროფესიონალი, მას ექნება ლურჯი ხელთათმანი რა. 300 აწერის, იგი 300 ჯერ ვარ აქ ნაყოფა. ნინი იმსახურებს თუ არა ლურჯ ხელთათმანს და კიდე ვინ იმსახურებს ლურჯ ხელთათმანს და კიდე ვინ მოვიწვიოს. აუ, საშას ლურჯი ხელთათმანის ქარხანა უნდა ავშენო. წავედით. მე სტაფილოს ფერს გავიკეთებ, რომ მერე შემდეგ მას სტუმარმა რომ ითხრას, რომ ანუ მე ძლიერი არ ვარო, ვეტყვი რომ კაი რა, მე სტაფილოს ფერი მეკეთა დიდი ამბავი. თაგვება. ამას ვერ ვაღებთ? ბოლომდე ვერა. იმიტომ რომ ბარდიური ეჯახება რა. და მანქანა ვერ შემოყავს? თუ ბარდიურს არ აუყრი, ჯერ ვერა. ანუ ახალი გაკეთებულია თუ რაღაც. ის არის შენ ჯიპი არ შემოეტევა აქ. ჩემი ჯიპი ვერ შემოეტევა მან, დიახ. ეს არის ერთადერთი სახლი, სადაც არ წვიმს შენ სახლში. ხო, ჩემი სახლის ერთადერთი ნაწილი, სადაც არ წვიმს, ახლა არის ავტოფარეხი. მე ვამაყობ ჩემი ავტოფარეხით. Let's go. ბაბა ნინი. ყოველთვის ხსენებს საშუალება შენ შემოხვი. აჩა. ხელს რო აწერენ, რომ მე თანახმა ვარ, ეს გავაკეთე. სუსტად. აი, ჯიგარი. ჯიგარი. ავტოფარეხში არის ძალიან ბევრი ნივთი რა. ძირითადად მანქანის ნაწილები არის. აი მაგალითად აი ეს ღვედის ჩასამაგრებელი რა. ამ ნივთებს არ გადავყრი, უბრალოდ ტომარაში ლამაზად მოვათავსებ, რომ იქნებ ამ სახლის წინა პატრონის რომელიმე ნათესავს სჭირდება. მაგრამ თან დაგათვალიერებინებთ რა საინტერესო ნივთებია. იმედი აქ თაგვს არ ვიპოვით, როგორც წინა ეპიზოდში ვნახეთ ქვემოთ საკუთრებაში. თავი და ფერი. სხვათა შორის აქ თბილა და ასევე ესეც გასამაგრებელია ნებისმიერ წამს შეიძლება. არ ეს არ მგონია რომ ჩამოადეს. თუმცა რა, ამე იქნება რა. დაგვეხმარება ნინი და ავარჩევთ ჩვენ ფავორიტ და საინტერესო ნივთებს. რამდენი ტომარა იყიდა? 20. მე დაგათვალიერებინებთ ნაგავს. ჩემი აზრით ამას ახლა არავინ არ გამოიყენებს, ეს არის მანქანის ღვედის ჩასამაგრებელი. სხვათა შორის წინა ვიდეოებში რაც თქვი ჯარში ჩავაბარებ მეთქი, არაფერი არ ჩავიბარებია ჯარში, ჯერ კიდევ აქ არის ტომრები. ნინიმ სკივრი იპოვა. განძი არ იქნება. გადავრია. აუ. მძიმე იყო საკმაოდ. ხო გითხარით, ბევრი მანქანის რაღაც საქმეში. მანქანის სარკე რა მაგარია, ძალიან ძველი. ეს რაღაც მძიმეა და იყოს და ის გადავიდე. აი ეს. უპს. თაგვი. ეგ უნდა მეთქვა რომ ყოველთვის უნდა იყოს ზანდრო თაგვი იქნება. რაღაც მანქანის ნაწილებია თქვათ. აი ნაწილებია. აი ეს ისე ცალკე კიდია, ანუ რაღაც მნიშვნელოვანი. მე ვაფასებ ახლა ყველა ადამიანის მნიშვნელოვანი ნივთებს, მაგრამ სულ ხოლმე შევინახავ. ჩემ ნივთებთან მიჭირს განშორება და მგონი ეს ტრიალებს. სპინერის არის ასეთი. ღვედი! რატო გადააგდე ღვედის შესაკრავი? ახლა ჩვენ ღვედი გვექნებოდა. აუ მანქანის მინის საწმენდი. აგარია. ალბათ ის კაცი რამდენი წელი აგროვებდა ამ ყველაფერს. კი, მაგაზე გულმოწყდება მართლა. ეს ბავშვობაში თქვენს ხავ? მეც. მეც კი. არც ვიცი რა არის, მაგრამ რაღაცა არის. ხო. აუ მაგარია, მანქანის რაღაც ღილაკები და რაღაცებია. აი, მინდა ეს შენ ქურს მოვყენე. არ მინდა. ой, და არ ვიცი რა არის. ანუ ანუ სახეზე გასაკეთებელი არ არის ჩემი აზრით. რაღაცა უცნაურია რა, შუშა. თუ იცით ეს რა არის, მითხარით, ამას არ გადავაგდებ, საინტერესოდ გამოიყურება. თითქოს ანუ მანქანის ნაწილია, მაგრამ მანქანას ესეთი მოსაჭერი ნაწილი რა თუნდა. რა არის? ჩემი მანქანის არ არის, იმიტომ რომ მანქანას ეგეთი მოსაჭერი რა თუნდა. აბა სახეზე ხوار გაი არ ვიცი, სახე პირზე რო გაიკეთო შუშა რა. თან შესაკრავები ნახე როგორია სახეზე, მგონი არც ეგ არ გამოადგება. თვალებზეც არ მგონი. მოკლედ ძალიან უცნაური რაღაცა არის, გითხარით რა არის, არ ვაგდებ. ახლა გადახართ კიდე რა ვიპოვე. ეს მგონია
რომ არის მანქანის ყუმბარა. აბა მამაკაცებო, ვინც გვიყურებს, ვინც დაგვემატა. მითხარით ეს ყუმბარაა, სწორედ ვიცი თუ არა. იმიტომ ერთხელ ჩემ მანქანას გამოუცვალე ყუმბარა და დაახლოებით ასე გამოიყურებოდა. უბრალოდ არ ვიცი ასეთი მძიმე იყო თუ არა. რა არის ეს? ეს შეინახე. ეხ გამოდგება გალესვას რო დაიწყო. ჯიგარი ხა. ასეთი წონებით ვარჯიშობ. 1.15 კილო მაინც იქნება. აბა თქვი რა არის? არა, ბარბარიზმია. თქვი? აჩევნიკი. ეხლა ამ ნაგვის სულ გადაყრას არ ვაპირებ. მაგრამ ერთი სალი დიიტომა რა შემიძლია გადავაგდო და რა კარგია სახთან ნაგვის უნდა რომ მოხს. უპს. ჩემს სახლს უკვე მემბრანაც აქვს გადაფარებული თითქმის ბოლომდე. ეს ბზიკებმა გააკეთეს, რა სიგიჟეა? აი, ეს რა არის? ასეთი რაღაც არის. ასეთი რაღაცას მოყვება და აი ეს არის მძიმე რა. დღეს მთელი დღის განმავლობაში მაგრად წვიმდა. შესაბამისად ხელოსნებიც ვეღარ მუშაობდნენ და ხელოსნებმა არ გადააფარეს აქაურობას ბრეზენტის გადასაფარებელი, იმიტომ რომ უკვე მემბრანაზე ვართ მისულები და ეგონათ რომ დღეს წვიმა არ იქნებოდა, იმიტომ რომ არ ეწერა წვიმა. უცებ წვიმა რო წამოვიდა, ანუ სისულელე იქნებოდა რომ გაეკეთებინათ, მაგრამ ჩვენ რის ლინაკო და მისი მეგობრები ვართ, თუ ეგეთ სისულელეს არ გავაკეთებთ, რაც წესით არ არის გათვლილი. საშა მოვიდა და ეხლა უნდა დავამაგრო მიკროფონი და ნახოს როგორ გამოიყურება მაგეთი სახლი. ამასობაში მე და ნინი მსახურავი გადავხურეთ თავიდან და ეს ეხლა მოვიდა. საშა, აბა როგორ ხარ? საფობათი ვარ, ჩვენს კონცერტზე ვიყავით რამდენიმე დღით და ხმარ. კი, გესვით? როგორი ხარ? კი, ანუ ძალიან მაგარი სიმღერები აქვს და თუ არ უსმენთ, მოусმინეთ. რავი, ისეთი ალბომი დადროპა, რომ მე და საშას ძალიან მოგწონს, ანუ Nirvana. მე უფრო მომწონს, იმიტომ რომ ხმა მაქვს. ხო, Nirvana-ს Radiohead-ს და Sophos უსმენთ ხოლმე და live რო ქონდა, ძალიან მაგარი იყო. ძალიან მაგარი იყო. ძალიან მაგარი იყო, ამიტომ საშამ დაკარგა ხმა. კი. საშა, ანუ ნახე, საოცარია ზოგვა. ეს ძალიან ლამაზია. კი, საყვარელო. ანუ ფანჯარა გვაქვს ჩამწყდარი რა. რატო? გამეტირება უკვე. ჩაგვიწყდა რა. აუ ხო მას. ჩვენ არ ჩაგვიწყდა, ოღონდ ეგრე ვნახეთ გუშინ. წავედით, ეხა ტირილი ნახე. აუ ხა მართლა ამეტირება. აუ ხა მართლა ამეტირება. ანუ შეხედე? როგორც კი შემოდიხარ, აი აქ, აი ახედე. აუ რატო არის ასე?
ტიროდი? აუ ძალიან. წამოდი, ეს ოთახინა. კი, აქაც უნდა გადავფაროთ. აუ რა ხდება? ანუ ამ ოთახში ჩვენ გვეძინა გჯერა? აუ რატო მოხდა ასე? ერთადერთი ოთახი რომელიც შრალი არის ეს. რომელიც არავის არაფერში არ ჭირდება. ანუ ეს არის კატასტროფა. აუ რა არის? ხო, გამართლამეთირებ. აუ, ეს მართლა უნდა უშუალოდ რა, თუნდაც ბრტყლად დავაფინოთ პრეზენტი. რა მაგარია, რომ მანამდე სახლის ტურებს რო გთავაზობდით ყოველ ვიდეოში, ეს ემახიანად დავდიოდი. საშ. არა, საჭირო კედლის ჩამონგრევას ტყუილად დავიხარდეთ, თავისით ჩამოინგრა. და ეს თლიანად ხუმრობა გონია, ხო? ხო გონია რომ ღადაო. რა მოხდა ასე? შეხადენი ვიწვალე. კი, ახლა მე და ნინი ვშრომობთ ამის გადაფარვაზე. რატო მოხდა ასე? წამო, მიგიჟეთ. ხო საშინელება. ეს რა არის გოგო? ეს ფოქსონ ჩამოყარა. მართლა. ეს რომ მოვედით, აი ესე იყო ჩამოწერილი მთლიანად და ფოქსონ მოკიდა ჩამოგდო და ახლა მე და ნინი ვცდილობთ რომ გავამაგროთ პრეზენტებით, რომ ეს წყალიც არ ჩამოვიდეს. ეს რაღაცა ჩამოდის, ვერ ხვდები. აუ იმენა სახლი არ დარჩა. ცოტა ხანი გამოვრთოთ რა. ჩვენზე ვითქვა გამაგრების სამუშაოები რა. ჩემი ბრალია. კი. იმიტომ რომ საკმარისი ყურადღება არ მიაქცია ჩემს სახლს, ოდესაც აქ არ ვიყავი. მე გამოფუჭე სახლი. მე გაჰეითებ შენ. გაჰეითებ საშოს. ხო, სახლი არ დარჩა. ხო, შენი სახლი არ დარჩა, თორე ჩემი სახლი არ ვიცი. მართლა? იგზავდეს? რატო არ მითხარი? რა მოვდიოდით, ეს ხო არ იყო, იქ ძალიან ბევრი წყალი ჩამოდიოდა და ვცადეთ იქ რო შეგვეშურა, იქ მეზობათან ჩადიოდა, მეზობლის ეზოში არ გვინდოდა და ესე გამოვიყვანეთ ჩვენამდე. ნინი მეს გახერხა, შეხედი, აი ეს რაზეც ეყრდნობა. გახერხა რომ ჩამჯდარიყო და ძალიან ბევრი წვალიც და აქეთ წამოდი განახო. აქ ხა მოვჭით და აი აქაც ან აი აქ გავაკეთებთ, ხო რა რა? ეს ადგილიც იყო სუფთა. ანუ აქედან რო ჩაიხედები, ჩემი ოთახი ჩაშვეულებრივ. რა სიგიჟეა? აი ხალხას ვიყავით ამის ქვემოთ და ვანგრევდით იმ სახურავს კი არა და ჭერს. და ფეხი მოიდა. მოიდა. ვაიმე, რეზაკი ფთხილად. რეზაკი ფთხილად არ ხდი. ხელი გვანახეთან. აი ესე იცისლინა ამის გამოყენება. დავართა. ანუ შეხედე როგორ მაგრამ მოჭრიდა ეს. და ისა. ანუ ნახე გამოიხედე, იქედა ხო სწორედ მოდის და აქ კალთა. შეხედე რა ხება. მაგარია. ვერაძრობით, მაგრამ აი ფაროსანა წავიდა და ეს მივაფაროთ. წავიდა? კი. სადმე თქნებ. აი იყო ფაროსანა. მანძის. კი, მე წაინახე. გოგო, მეთქი ესე თავდაჯერებულად რატო იღებს? მეთქი ლინას აღარეშინია თქო.
დავიჭირე კადრში. არ მოკლა. მიდი მოკალი რა მალე. რა ხელა ხარ? სო ეხა წადი რა. მიდი თქვი. გამოვიწდა. აჰა, შარვალიანა. შეგიკერავთ. აუ, დღეს ენდემორს რომელსაც ენდობი. ლეგე. არ ენდომორს. რომელსაც You know. ეს ყველაფერი მორზე. ეხა რა ჩავეცე. დებილო შენა. არბე, ვენდემორს რომელსაც არ უნდა ვენდო. რამე გამოვთოვე? კი, ყველაფერი. აუ მე ვიზავ სტეპლერს. მოდი აქედან დაიწყო. მინის გადაუღერა მოდელი. ეს არის ჩვენი შვილი. შევიდა. გამოიხედე და სასაცილოდ გაიგივე. გადადი ახლა. ძალიან ხო გადაგა. ხილად თითოეული. მომი აქედან გადაუღო. დაიცა და გაჩერდი. მიდი. არა, ეხა უკვე იბაშვები, ღუნავ, კუჭავ. მიდი. სო, ეხა აქეთ ამოძვერი. დინი. გამარჯობა გოგოებო, როგორ ამოვდივარ? ვითომ ხოხს ვაკეთებთ რა. გინდა შენეგრეთ ფიტინაზე. და დავიძინე. ჩავედით აქვე რომელიღაც მაღაზიაში. ვიყიდეთ აი ეს გადასაფარებელი ლურჯი, რაც არის ჩემს უკან. 4 მეტრ 10 მეტრაზე დამიჯდა 110 ლარი. მაგას დავუმატებთ ყველა დანარჩენ ხელსაწყოს, რაც ნინის მოეწონა და ასევე დაგჭირდა და წამოვიღეთ. მაგალითად, სტეპლერის ტყუიები. საზომი, რომელიც საერთოდ არ გამოვიყენეთ დღეს და 2 წელი ჩემი საყვარელი საკანცელერიო დანა, რომელთაც წინაზე ხელი გავუჭერე. ანუ ერთი 100 რაღაც ლარი ხო დავხარჯე, 180 ხო დავხარჯე. მეტი? 160 ლარი დღეს დავხარჯე, მაგრამ ეს არის პაჭა-პუჭა ხარჯებთან შედარებით, რაც საერთოდ მიჯდება ეს ყველაფერი. მაგრამ ყველაფერი მწყობრშია და კარგად არის. მოდუსმა დღეს გამოგვიგზავნა ბრტყელი თუნუქის გადასაფარებელი რა, რომელიც აი ამ ძალიან რთულ მონაკვეთში დაგჭირდება. შეხედეთ, ანუ ჩემი სახლის სახურავი, გვერდზე სახლის სახურავი, მანამდე იყო შეერთებული, ახლა უნდა განმოცალკევოსავით, განცალკევობაში უნდა გავაკეთოთ ნავი, რო წყალს მიმართულება მიცეთ. მთელი დღეა წყლის მიმართულებებზე ვწვალობთ მე და ნინი. იმიტომ რომ აი ზუსტად აი ამ ნავის ადგილას იქეთ ამ ხარეს მეზობლის ხარეს კი არის გადაფარებული თუნუქი, მაგრამ ჩვენ ხარეს საერთოდ არ იყო გადაფარებული. ამიტომ დაგუჭირდა რომ მიმართულება მიგვეცა ზუსტად ამ ბრეზენტით. სტეპლერის ტყუებით და აი ამ ხელებით ნინიმ და მე იდეალურად გავარჩით ამ ყველაფერს თავი. მიმართულება მივეცით წყალშადის მეზობლის წყლის ადინარში, მაგრამ გპირდებით თუ ამ ვიდეოს უყურებთ, ხვალ ჩემი წყლის ის მილი მექნება და ყველა წყალი რაც ჩემი სახურავიდან ჩამოდის, ჩემი წყლის მილში ჩავა. რაც დაგვრჩა იმით ვიმშელეთ რომელი ოთახი გვეცოდებოდა ყველაზე მეტად. სამზარეულო თუ ეს პატარა ოთახი სადაც გვეძინა ხოლმე და რადგან ამასთან ცოტა ემოციური კავშირიც გქონია და მოგონებებიც მაკავშირებს, გადავწყვიტეთ რომ ამის ნახევარი დაგვეფარა, რომ ნახევრად ჩამოვინდეს წყალი ახლა მთლიანად ჩამოსვას ხოჯობია. პარალელურად კიდე ქვევით ჩავდიოდი ხოლმე და დიდ ოთახში უბრალოდ ვანგრევდი ჭერს. ალბათ იტყვით რატო აგდებდი ამ ფანერას, გააკავებდა მაგ წყალსო, მაგრამ აი არ მიყვარს ესე აი შეკავებული რაღაცები და მას არ მიყვარს შეკავებული რაღაცები, ხო? ანუ არ მიყვარს რომ ვიცი რომ ჩემზე მოთ არის სახურავი, რომელზეც არის წყალი, მაგრამ ჩამოვიდეს რომ ეგრევე ვნახო რომ წყალია. შეხედე რას ვკავარ. წყალი სუფთა არ იყო. ანუ ეგ არის პრობლემა, რომ შავი წყალი მოდის. სუფთა წყალი რომ მოდიოდეს, კიდე ხო რაღაცა სიზო, მაგრამ მოდის შავი წყალი. თან ესე რომ დაარტყავ ბარს, თან ბარს ურტყავ, რა თქმა უნდა, მე ხო related ხელსაწყო არასდროს არ მაქვს. ბარს რო ჩაარტყავ, ანუ უყურებ თითქოს horror movie-ში ხარ, ანუ შიგნიდან გამოდის ესე ობობასავით შავი წყალი ესე ნაწილდება და ჩამოდის და მკლავებში გესხმევა ესე ბარი რო გიჭირავს. მოგადი იმ ოთახს შიგნიდან ეს ფანერები საერთოდ არ აქვს. ერთი სული მაქვს ზემოდან როდის აუყრი აი ამ ფიცრებს
რომელსაც არ ვიცი მე ანუ ისე გამაწამეს ამ ფიცრები მაგრამ უეჭველი ბუხარში შევაგდები და მწვადებს შევწოვ რა ან რამეს გავაკეთებ ხო და ვნახოთ რა იქნება ხვალ წესით არ ვიცი რომელი საათიდან მაგრამ წვიმა არ უწერია fingers crossed რომ ხვალ უკვე დავიწყოთ ჯესტის გადაფარება მგონი ძალიან მსუყე ვლოგი გამოდის უკვე მე-16 თუ მე-17 ნაწილს უყურებთ და გავიწყდებათ ყოველთვის რომ subscribe-ს დააჭიროთ არა და ყველა იუთუბერი ყოველ 5 წამში ერთხელ გეუბნებოთ და მაგათა subscribe-ეთ მე კიდე საერთოდ არ შემიწუხები ხართ რა მიდი რა რაიც იქნებ ჩემ გამომწერებში ოდესღაც რავი რამე ფიცარიან რა ვიცი რამე გავათამაშო იქნებ ვაუჩერი გავათამაშო რომელიმე კომპანიის რომელიც ჩემი სახლის მშენებლობაში მეხმარება ერთი სული მაქვს როდის გადახურავენ აქაურობას რომ ამოვიდეთ და აი ესენი ავყაროთ და აქაურობას მივხედოთ ამის დალაგება ძალიან კარგი იქნება და ეს სახურავი და სხვენი იმაზე დიდი გამოვიდა ვიდრე მეგონა მართლა მეგონა რომ აი ნუ ესე ვივლიდით და აქ იქნება ჩემი ოთახი ქვევით სახში რაც ქნათ ისაკეთეთ რა საშა მოვიდა და დაგუშალა მოვიდა რაღაცა გაგვაკეთებინა სახურავზე და ნუ ამას ვეღარ ვაგზავნებ იმიტომ რომ ისე წვიმდა დღეს რომ დავსრულდით ის ბავშვი გამიცივდება ახლა უკვე გაცივდა მეც რაღაც სურდა დამეწყო და აქ ჩამოსვა და გაციება ერთია რა უამრავი ნაგავი მოვაგროვეთ უამრავი უცნაური ნივთი მოვაგროვეთ თუ რომელიმე იცანით დაგვიკომენტარეთ რა რისთვის არის ეს რესპირატორი ყოფილა არ მინდა რომ გავიკეთო მაგრამ წარმოუდგენელია ჩემთვის ანუ შუშა რაღაც უნდა არ ვიცი whatever ახლა წავალთ გზად არაჩვეულებრივ რესტორანში და აი ისაგემრიელად შევჭამთ როგორც არ გვიჭამია და საშა მინდა ანახო აი იქ რა ხდება ეს ყველაფერი არის ნაგავი ამ ყველაფერს გავატანთ ნაგვის მანქანას და არ ვიცი შემშინეთ თუ არა მაგრამ ჩემი სახლი ამ ღობეს ეხება რა და ანუ მან გროვდება წყალი და მაგიტომ ინესტიანდება მთლიანად კედლები და აი სახურავი ცოტა გადმოიწია თურმე 25 ან 30 სანტიმეტრი შეგიძლია რომ გადმოწიო სახურავი გადმოიწია და იქ ანუ ძალიან მაგარ რაღაცას დავამაგრებ რომ მე ხო წყლის მიმართულებები დღეს დავამუღამე და მაგას დავამაგრებ რომ წყალი პირდაპირ აქეთ წამოვიდეს რა წინ ძალიან ბევრი რაღაც არის გასაკეთებელი აი უდიდესი შემართებით ვარ მინდა რომ შესაბამისი რესურსი დრო და ენერგია მქონდეს რომ სულ ეს ვაკეთო და ყოველ დღე ახალ-ახალი რაღაცები გადავიღო მე თვითონ გავაკეთო და ბევრი მასალა მოვიტანო ხოლმე მაგრამ ყველაფერი ეტაპობრივად უნდა გაგრძელდეს აქაურობა ნაგავია ერთ-ერთ ვიდეოში დავალაგებთ და ამ ეტაპზე გაჩვენებთ როგორ ტოვებ ჩემს სახურავს ეს არის იმ ოთახის სახურავი სადაც დაბადების დღე დავიხადე ანუ ასე გამოიყურება ახლა ჩემი სახურავი ის ცისფერი ჩემი დამაგრებულია ნახოთ რა იქნება რა ამასობაში გაიზარდა ყველა ყვავილი ეს ბალახი ამოვიდა დაიწყო ყვავილობა და ჩემი ბროწეულის პატარა ენერგებმაც პატარა ფოთლები გამოუშვეს და ძალიან ბედნიერია ესე იგი სწორედ ჩავდგეთ რა წავედით ახლა სახში ჭამოთ ვიქეიფოთ ლიკურის რაღაც კბილის კიბილი აწუხებს და ახლა დაგვირეკა ტიროდა რომ აი პრობლემა მაქვს და საშა მუთხრა ეხა განახებ პრობლემას აი ეს ანახე ხო და არ ვიცი კი ამობენ რომ აი მოტივაციას მაძავ შენი ვიდეოები და მე პირადად მაგრად მაქვს სამოტივაციო კონტენტ ლაინი მაგარი ჩახურული მაქვს ადრე უფრო შემართებით ვიყავი იმიტომ რომ რაღაცებზე ვარ იმედგაცრუებული მაგრამ დღემდე რომ წერენ რომ ჩემი რაღაც ვიდეო რაღაც ინსპირაციას აძლევს და მოტივაციას ერთადერთი რაც ამ ვიდეოდან შემიძლია გაჩქოთ ეგ არის რომ აი პრობლემა არის ეს თუ მოგვარებადია დანარჩენი ყველაფერი მოგვარებადია რა